Иранის ოპოზიციის ლიდერი საკუთარ ვებგვერდზე განცხადებას ავრცელებს, რომ რეფორმებისთვის ბრძოლას გააგრძელებს. მისი თქმით, მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვა ყველა ირანელის უფლებაა. ოპოზიცია 11 თებერვალს ისლამური რევოლუციის წლისთავზე მასობრივი ანტისამთავრობო მიტინგის ჩატარებას გეგმავს. პროტესტის ძირითად სამიზნედ ქვეყნის პრეზიდენტი მაჰმუდ აჰმადინეჯადი რჩება. ირანში პოლიტიკური არასტაბილურობის გამო გასულ კვირას ორი ადამიანის სიკვდილით დაისაჯა, ასევე სიკვდილით დასჯა ემუქრება 9 დემონსტრანტს. Иранის მთავრობამ ანტისამთავრობო მოძრაობის წევრები გააფრთხილა, რომ მთავრობის წინააღმდეგ გამართული დემონსტრაციების მიმართ ტოლერანტული არ იქნება. ისლამური რევოლუციის გამარჯვების აღნიშვნა ირანმა 1 თებერვალს დაიწყო და ამ მოვლენისათვის მიძღვნილი ცერემონიები კიდევ 10 დღეს გასტანს.